სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხომ-აფხაზეთის მიტროპოლიტი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე, საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი, მთავრობის რამდენიმე წევრთან ერთად ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძართან არსებულ ახლად გახსნილ სანერგეს ეწვივნენ. საქართველოს ეკლესიის საჭადმყოფობელმა შეკრებილი საზოგადოების წინაშე ყურადღება გამწვანების მნიშვნელობაზე, მცენარეებისა და ზოგადად ბუნების მოვლის აუცილებლობასა და კავკასიური სოჭის პოპულარიზაციაზე გაამახვილა. Როგორც საქართველოს ეკლესიის მეთაურმა ბრძანა, კარგი იქნებოდა შობა ახალი წლის დღესასწაულს ქართულ ოჯახებში ცოცხალი ნაძვისხით შეხვდნენ. აღსანიშნავია, რომ რაჭის ტყეებიდან გატანილი თესლიდან ევროპის სანერგეებში ყველაზე ლამაზი საშობაო ხედ აღიარებული სოჭები გამოჰყავთ. საქართველომ ამ მხრივ საშობაო ხეების ქვეყნის სტატუსი მიიღო. მნიშვნელოვანია ის გარემოებაც, რომ სანერგეში დასაქმდებიან ამ სფეროში წარმატებული ახალგაზრდები. საქართველოს პრემიერ-მინისტრი კავკასიური სოჭის სანერგეს სახელმწიფოს მხარდაჭერას დაპირდა. Товария битски ми вецит, а халгаздоба срам не пикра кантуане базе, да не ми да втхово премьер-министр срам хнеб сколепшиц давнер год. Бавши, ромелиц гамоит мавс, нерц из гауптил деба. Цена не им сазда, парамерц гагет им сром, арше чернес эц процесс. Ме мина диди мандлоба мавацено, батон зурам Шеварнадзес, да, Дена Теглес, Ромелис, Дена Раме, Широмовс, Ам, Институтши, да, Мемина, Нишна Чуени, Диди Пандевисце, Мисаганавсе, Ман, Окрас, Самочуни, Меймени Максуру, Премьер-министр Майлоперс Гагет Эмсром Эсахме Газриердес Даниям Гайго Чени Сиухве Чени Барака Да Чен Амбей Хания Цолот Да Бергави კავკასიური სოჭი არის ცნობილი უკვე მთელ მსოფლიოში და მართლაც ჩვენი ვალია, რომ ჩვენ შევნახოთ ჩვენს მომავალთაობას ეს ბუნება ისეთად, როგორც უფალმა დაგვიტოვა. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდ მადლობას იხდით ყველა ადამიანს, ვინც აი ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეში წვლილი შეიტანა უპირველესად თქვენ თემოსებს. პატრიარქმა დღეს ჩაუყარა საფუძველი კავკასი ქართულ ცოცხალ ნაძვისხესთან ერთად შეხვედრის ტრადიციას შობა ახალ წელს. ანუ მან თქვა, რომ ცოცხალი ენერგია უნდა ქონდეს სახლში, რათა სიცოცხლის ენერგია შევიტანოთ სახლში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქედან გამომდინარე კავკასიური სოჭი დაემთხვა ამ ყველაფერს და უნიშნულოვანია, რადგან ჩვენი ბუნებრივი რესურსია ეს ყველაფერი და ჩვენი ქართული არის, სადაც რაჭაში ასლოვანი ხეებია, აქედან გამომდინარე ესენი გირჩებს იღებენ, გადის ეს ექსპორტზე და იქ არის დიდი ტრადიცია დანერგი და დიდი ბიზნესი, ესე რომ ვთქვა. და დღეს არის აი ამ სათბურში, რომელიც მთავრობის მხარდაჭერით შეიქმნა და მათი დაფინანსებით, აქ გამოიზრდება ეს კავკასიური სოჭის ენერგიები, რომელიც შემდგომში ოჯახებში შევა და ბედნიერებას და სიცოცხლის ენერგიას შეიქმნა.
საქართველოს საპატრიარქოს განცხადება. ამაძლის 24-25 დეკემბერს მისი უწმინდესობის და უნეტარესობის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის აღსაღტრების დღესასწაულთან დაკავშირებით საქართველოს დელეგაციის წევრებთან ერთად სტუმრად ეწვევა უკრაინის ეკლესიის მეთაური, მისი უნეტარესობა ონოფრე, მიტროპოლიტი კიევისა და სრულიად უკრაინისა. ისინი ჩამოაბზანებენ წმინდა ნაწილებს წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელისა, რომლის ხსენებაც 25 დეკემბერს აღინიშნება. წმინდა ნაწილები წირვალოცვის დროს 24-25 დეკემბერს დაბზანებული იქნება წმინდა სამების საპატრიარქო ტაძარში და ხალხს ექნება საშუალება თაყვანისცემისა. ლოცვა დაიწყება 18 საათზე, ხოლო წირვა 10 საათზე. მართლმადიდებელი ეკლესია 23 დეკემბერს წმინდა მოწამეებს, მინას, ერმოგენსა და ევგრაფის მოიხსენიებს. წმინდანები ქრისტესთვის მეოთხე საუკუნეში ეწამნენ. ამ დროს მოციქულთა სწორმა კონსტანტინემ რომის იმპერიის დასავლეთ ნაწილში მართლმადიდებლობა განამტკიცა, თუმცა აღმოსავლეთში წმინდა ეკლესია კიდევ დიდხანს იდევნებოდა. წარმართი იმპერატორი მაქსიმიანე გალერიუსი ცდილობდა მის გამგებლობაში მყოფ ყველა ოლქში ქრისტიანობა ძირფესვიანა დამოეწირკვა. ამ მიზნით მან ალექსანდრიაში წარჩინებული კარისკაცი მინა გაგზავნა. მინა ფარულად ჭეშმარიტი სარწმუნოების აღმსარებელი იყო. ალექსანდრიაში ჩასულმა წმინდანმა აშკარად აღიარა ქრისტე და წარმართთა შორის მართლმადიდებლობის ქადაგება დაიწყო. ამასთან ლოცვითა და ცხოველმყოფელი ჯვრის ნიშით ის მრავალ სასწაულებრივ კურნებას ახასრულებდა. როცა წარმართმა იმპერატორმა თავისი კარისკაცის მოღვაწეობის შესახებ შეიტყო, საშინლად განრისხდა. ამჯერად მან სხვა დიდებული ერმოგენი გაგზავნა ალექსანდრიაში და დაავალა. წარმართობაზე მოექცია, ან დაეხოცა მინა და სხვა ქრისტიანები. სამსჯავროზე ხვთვის რჩეულმა მინამ დაუფარავად აღიარა ჭეშმარიტი ღმერთი. მაშინ ერმოგენის ბრძანებით მას ფეხები მოჰკვეთეს, თვალები დათხარეს, ენა ამოგლიჯეს და საპყრობილეში ჩააგდეს. ღამით ნეტარმოწამეს მაცხოვარი გამოეცხადა და ხორციელ წყლულებათაგან განკურნა. ამასობაში ერმოგენი, რომელიც ბუნებით კეთილი ადამიანი იყო, თავისი სისასტიკის გამო სინანულში ჩავარდა. მან დილით წმინდა მინა სრულიად განკურნებული რომ ეხილა სიხარულმა მოიცვა და ქრისტე ირწმუნა. ერმოგენთან ერთად მრავალმა ალექსანდრიელმა აღიარა ჭეშმარიტი ღმერთი და ნათელი იყო. რამდენიმე დღეში ერმოგენი ალექსანდრიის ეპისკოპოსად დაადგინეს. მან მთელი თავისი ქონება გლახაკებს გაუყო. მოკლე ხანში გაანადგურა ქალაქის საკერპოები, მათ ნაცვლად ეკლესიები ააგო და ქრისტიანობაზე მოქცეული ბევრი წარმართი მონათლა. უფლის სახელის მოხმობითა და ჯვრის ნიშით ნეტარი ყოველგვარ სნეულებას კურნავდა. ამასობაში იმპერატორი თავად ჩავიდა ალექსანდრიაში 10,000-იანი მხედრობით. მისი ბრძანებით ერმოგენს ხელფეხი მოჰკვეთეს, მოჭრილი კიდურები სახალხო ცეცხლში დაწვეს. თავად წმინდანი კი მახვილით განგმირეს და მდინარეში მოისროლეს. ჯალათებმა მინაც სიკვდილის პირას მიიყვანეს წამებით, მაგრამ უფალმა ორივე მოწამე სასწაულებრივად განკურნა. დილით უფლის რჩეულები ქალაქის მოედანზე თავმოყრილი ხალხის წინაშე გამოცხადდნენ. ჭეშმარიტა დიდარს ღმერთი ქრისტიანეთა, გაიძახოდა ამ სასწაულით გაოცებული ხალხი. ერთმა ქრისტიანმა ჭაბუკმა ევგრაფმა პირჯვარი გადაისახა და ახოვნად აღიარა იესო ქრისტე. მეფე გამძინვარდა, ნეტარი მარტვილი ხმახვილი დაჩეხა, შემდეგ კი ბრძანა ერმოგენისა და მინასთვის თავები მოეკვეთათ. იმპერატორს სურდა უფლის რჩეულთა ცხედრების ზღვაში გადაეყარა, მაგრამ კენის ლოსკუმა წმინდა ნაწილები თურთწყალში არ ჩაიძირა. ბიზანტიონის ნაპირებთან მიცურებული სიწმინდე ეპისკოპოსმა გადმოაბრძანა და ქალაქის კედლებთან დაფლა. იმპერატორმა იუსტინიანემ წმინდა მინა ალექსანდრიელის სახელობის ტაძარი ააგო. წმინდა იოსებ ტკბილმგალობელმა კი წმინდა მარტვილთა სადიდებელი კანონი შექმნა. კონკურსი ნახატები ბიბლიურ თემაზე დასრულდა. ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრის დარბაზში გამარჯვებულებს სიგელები და სამახსოვრო საჩუქრები გადაეცათ. პროექტის მონაწილეები ცაგერისა და ლენტეხის მიტროპოლიტმა სტეფანემ დალოცა და ახალგაზრდა მხატვრების ნიჭიერებაზე ისაუბრა. როგორც ღონისძიებაზე გახდა ცნობილი, წარმატებული ნამუშევრების ავტორები სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფის მიხედვით სპეციალურად შერჩეულმა ჟიურიმ გამოავლინა. კონკურსი უკვე მეექვსე წელია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევითა და განათლების სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. წარმატებული პროექტია და ასევე გარკვეული სტიმულის მომცემი მომდევნო თაობებისთვის, რომ ჩართული იყვნენ ხატვა და
წმინდა წერილთან ურთიერთობა. Ეს არ არის მხოლოდ მხატვრობის კონკურსი. Ეს არის ასევე წმინდა წერილთან, სიახლენ უფალთან დაახლოების გარკვეული გზა. ყველაზე დიდი მხატვრები არიან ბავშვები. Ძალიან მაგარი ნამუშევრებია დაათვალიერებელი, ეგრევე მიხვდებით. Მე როგორც ერთ-ერთი ჟიურის წევრი, ჩემთვის არის რომ მეძახიერო აი კონკურსია რთული, იმიტომ რომ ჩემზე აღლამ დგომ ბავშვების შემოქმედებას ვაფასებ. ეს თავდაბლობა არ არის, ძალიან მაგრები არიან ეს ბავშვები. სამხრეთ კავკასიაში მიმდინარე სამშვიდობო პროცესებსა და ამ მიმართულებით არსებულ ვითარებასა თუ გამოწვევებზე სასტუმრო ამბასადორში იმსჯელეს. შეხვედრა მშვიდობისა და რეინტეგრაციის რეგიონალური ქსელისა და საპატრიარქოს საქველმოქმედო ფონდ ლაზარეს ორგანიზებით შედგა. ღონისძიების მონაწილეებმა ტრანსფორმაციის მიმართულებით უკვე გადადგმულ ნაბიჯებსა და არსებულ ვითარებაზე, ზემოქმედების მექანიზმებზე, კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების საშუალებებსა და შესაძლო პრაქტიკული მიდგომების ჩამოყალიბებაზე იმსჯელეს. საქართველოს საპატრიარქო საქველმოქმედო ფონდი ლაზარე პროექტს ახალგაზრდები მშვიდობისათვის სამხრეთ კავკასიაში ახორციელებს 2006 წლიდან. პროექტმა მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა არამხოლოდ კონფლიქტის გამო დაპირისპირებული, არამედ ზოგადად სამხრეთ კავკასიაში ცხოვრები ახალგაზრდების დაახლოებაში. დღეს მიმდინარეობს კონფერენცია, რომელიც იმართება უკვე მეორე წელია, სადაც ხდება მთელი წლის განმავლობაში არსებული სამშვიდობო აქტივობების შეჯამება. აღნიშნული კონფერენცია არის ერთგვარი შეჯამება იმ რამოდენიმე წლიანი მუშაობისა, რომელიც აღნიშნული პროექტის ფარგლებში განხორციელდა. კონფერენციას ესწრებიან როგორც ახალგაზრდა ლიდერები, ასე აზრთა ლიდერები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და გადაწყვეტილების მიმღებები, როგორც საქართველოდან, ისე სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან. აღნიშნული პროექტი საკმაოდ მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ კონფლიქტის არაძალადობრივი ტრანსფორმაციის შესაძლებლობების სტიმულირებას ახორციელებს კავკასიაში. ბულგარეთის საელჩოსა და გაეროს ბავშთა ფონდის ერთობლივი თანამშრომლობით ბორჯომში დღის ცენტრი გაიხსნება. დაწესებულება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს მოემსახურება და სამცხე-ჯავახეთის რეგიონში ამ მიმართულებით მომუშავე პირველი ცენტრი იქნება. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტის თანახმად ბულგარეთის მთავრობა ცენტრის გახსნას ფინანსურად დაეხმარება. ფონდი კი შეიმუშავებს კონცეფციას ბავშვებთან მომუშავე პირებისთვის. პროექტში ასევე ჩართულნი არიან საქართველოს ჯანდაცვისა და ეკონომიკის სამინისტროები. მოხარული ვარ, რომ შედგა თანამშრომლობა და იუნისეფთან ერთად დავიწყეთ ერთობლივი საქმიანობა, რაც გულისხმობს ბორჯომში დღის ცენტრის ამოქმედებას. გვაქვს ინფორმაცია, რომ დაწესებულების გახსნას იქ დიდი სიხარულითა და ინტერესით ელიან, რაც კიდევ უფრო მეტ სტიმულს გვაძლევს. ეს არის ჩვენი მეორე მასშტაბური პროექტი საქართველოში. აქამდე ჩართულები ვიყავით სურსათის უვნებლობის სფეროში და საქართველოს უწევდით დახმარებას, რათა მოეხდინა იმ პროდუქტების გაუმჯობესება, რომლებიც გადის ექსპორტზე. ასევე გვაქვს ერთობლივი პროექტები ომბუდსმენის ოფისთანაც. იმედია, რომ თანამშრომლობა კიდევ უფრო გახმოვდება და ერთად ბევრ სასიკეთო საქმეებს გავაკეთებთ. ბულგარეთის საელჩომ გამოთქვა მხარდაჭერა ახალი ცენტრის დაფინანსებისა, რაც ძალიან სასიხარულოა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დაუცველი ჯგუფი საქართველოში და სამწუხაროდ არ არსებობს დღეს საკმარისი რესურსები ამ ბავშვების საჭიროების დასაკმაყოფილებლად. ამიტომ მსგავსი სახის ცენტრებს, განსაკუთრებით კი რეგიონებში, უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროში გარემოს დაცვითი შეფასების კოდექსის საჯარო განხილვა გაიმართა. შეხვედრის მონაწილეებს უცხების ხელმძღვანელის მოადგილემ მაია ბითაძემ მიმართა. მხარეების განცხადებით კოდექსის პროექტი შემუშავდა საერთაშორისო და ადგილობრივ ექსპერტთა მონაწილეობით. დოკუმენტში რამდენიმე ცვლილება არასამთავრობო ორგანიზაციების, სხვადასხვა დარგობრივი თუ სექტორული სამინისტროების რეკომენდაციით განხორციელდა. პროცესების გამჭვირვალეობისა და საზოგადოების ჩართულობის უზრუნყოფის მიზნით გარემოს და სამინისტროში გამართა კიდევ ერთი საჯარო განხილვა ახალი გარემოს ზემოქმედების შეფასების კოდექსის, რომელსაც მუშაობა სამინისტრომ დაასრულა საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით და იგეგმება მიმდინარე წლის ბოლოს კანონპროექტის წარდგენა საქართველოს მთავრობის მიერ დასამტკიცებლად.
ელენე ახვლედიანის საიუბილეო წლის ფარგლებში კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ მხატვრის შემოქმედების ამსახველი ალბომი გამოსცა. კრებული მეოცე საუკუნის ერთ-ერთი გამორჩეული ხელოვანის ფერწერას, გრაფიკასა და სცენოგრაფიას აერთიანებს და მასზე ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორმა გიორგი ჯანბერიძემ იმუშავა. ახალი ალბომის წარდგინებას ელენე ახვლედიანის სახლმუზეუმო უმასპინძლა. შეხვედრას კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი, ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. დარწმუნებული ვარ, რომ ეს მკითხველის ელენე ახვლედიანის შემოქმედების თაყვანისმცემლების დიდ ინტერესს გამოიწვევს. მინდა დიდი მადლობა უთხრა ყველას, პირველ რიგში ბატონ გიორგი ჯანბერიძეს, ვისი საავტორო გამოცემაც გახლავთ ეს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ გამოცემაზე მუშაობდა. ელენე ახვლედიანის წიგნი ეს არის ახალი გამოცემა, რომელიც აგრძელებს ცნობილი სერიის ქართული ხელოვნების დიდოსტატების გამოცემას. ცნობილ ნამუშევრებს, ფერწერას, სცენოგრაფიას, თეატრის მხატვრობას, წიგნის ილუსტრაციებს ყველაფერს სათანადო ადგილი მიუჩინეთ და ამდენად ძალიან ესეთი შთამბეჭდავი, სერიოზული, სოლიდური გამოცემა გამოვიდა, რომლითაც ალბათ საზღვარგარეთაც შეიძლება ქართული კულტურით ვიამაყოთ. აღსანიშნავია, რომ წიგნში ელენე ახვლედიანის ცნობილ ნამუშევრებთან ერთად შესულია მხატვრის პარიზში ყოფნის პერიოდში შექმნილი გრაფიკული ნახატებიც. ელენე ახვლედიანი პარიზში 1924 წელს ჩავიდა და ქეთევან მაღალაშვილთან ერთად კოლარისის ცნობილ სახელოსნოში მუშაობდა. ხელოვანის პარიზული პერიოდის ნამუშევრები ალბომში პირველად დაიბეჭდა. შობა ახალი წლისადმე მიძღვნილ ღონისძიებას 23 საჯარო სკოლა მომასპინძლა. საღამოზე სხვადასხვა სასწავლო დაწესებულების აღსაზრდელებმა ცნობილი კომპოზიტორების ნაწარმოებები წარმოადგინეს. მუსიკალური ნაწილის პარალელურად პატარა მხატვრების ნამუშევრების გამოფენა გაიმართა. კონცერტის დასასრულს პროგრამის მონაწილეები სამახსოვრო საჩუქრებით საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდის ხელმძღვანელმა ლაშა ჟვანიამ დააჯილდოვა. მისი უწმინდესობის მიზანი მუდმივად არის, რომ მოტივაცია გაიზარდოს ბავშვებში სწავლის, ხელოვნების, კულტურის მიმართ, მეცნიერების მიმართ ასევე და აი წელს 23 სკოლაში ჯილდოვდება წლის მოწინავე გამარჯვებული ბავშვები ჯილდოვდებიან და ეს ჯილდო, ეს განსაკუთრებული სიგელი, აღნიშვნა მათი წვლილის, მათი მეცადინეობის, მათი კარგი წარჩინების იქნება გარკვეული სტიმული მათ მომავალ ცხოვრებაში. ძალიან ლამაზი წარმოდგენილი თექებია, ძალიან ლამაზი ნახატებია წარმოდგენილი, დაუკრავენ და შეასრულებენ სხვადასხვა კომპოზიტორების მიერ შესრულებულ ნამუშევრებს და ასევე ქართველი კომპოზიტორების მიერ დაწერილ ნამუშევრებს. ოცდაექვს დეკემბერს დედაენის ბაღში გიორგი ალექსიძის სახელობის თბილისის თანამედროვე ბალეტის კამერული დასისა და დედაქალაქის მერიის ბიგ ბენდის ერთობლივი კონცერტი ჩატარდება. საღამომდე რამდენიმე დღით ადრე მონაწილეები რეპეტიციას გადიან. ჯაზის მოტივებზე შექმნილი წარმოდგენის დამდგმელი ქორეოგრაფი მარიამ ალექსიძეა, მუსიკალური ხელმძღვანელი და დირიჟორი კი გივი კაჩიჩელაძე. თბილისში ეს პირველად ხდება, რომ ბიგ ბენდისა და ამ სინთეზური ესე ჯგუფის ბალეტის თანამედროვე ცეკვის ბალეტის აი ესეთი შერწყმა ხდება. სპეციალურად გააკეთა არანჟირება გივი გაჩილაძემ, გააკეთა რამოდენიმე ნაწარმოები შეაზავეს ერთმანეთში, რა თქმა უნდა მარიამთან ერთად, და მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო ეს იქნება ფაქტიურად, ეს 9 საათზე მეტი იქნება მარტო ეს პროექტი. ასეთი შესანიშნავი იდეა გაგვიჭდა, რომ თბილისის ბიგ ბენდმა და თბილისის თანამედროვე ბალეტმა ერთობლივი წარმოდგენა გააკეთოს საახალწლოდ და ჯაზის ინსტრუმენტალურ ნაწარმოებებზე შეიქმნას ერთი მთელი წარმოდგენა, რომელიც გადაწყვეტილია ქორეოგრაფიულადაც ჯაზ ბალეტის, თანამედროვე ჯაზ ბალეტის სტილში. ამ წარმოდგენასთან ერთად ბიგ ბენდი მსმენელს საახალწლოდ კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვან კონცერტს ჩასთავაზებს. 27 დეკემბერს დედაენის ბაღში ბენდისა და მომღერლების მიერ წარმოდგენილი იქნება საახალწლო რეპერტუარი, სადაც ჯაზის მსოფლიო ჰიტები გაჟღერდება. კონცერტი ჩატარდება ასევე 2 იანვარს განახლებულ აღმოჩენებლის გამზირზე.